გაზაფხულზე ამოდის ელსიღერებს ნენელა ის მეგობარია სიფრიფანა ენძელა. სათამაშოები გაქვთ? არა. ბრითიერთობით ხო? არაფრით. არაფერი არ ვა გასართობი. და რა სათამაშოები გინდათ რა რო გქონდეთ? თოჯინა. ველოსიპედით. ხო, თოჯინა მინდა მე. ელზაც მიყვარს. მე ანა. პრინცესები. დავდების მოგლის და მე მალე მეკ ტორტიც არ გვაქვს. მე მალე მოკ ნიმა დავდების და საპრინც მაქვს. და 11 ის ხდები. მე 4 მაის ანას ტორტი მინდა. მე ელზას. ძალიან მინდა. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით.